მე მგონი კაი. 20 რიცხვი. დიდი დროა 20-მდე, 7. არა, მოდი თვითონ ათქვას რა, ტოლი. იყოს 20 რიცხვი. იყოს 20 რიცხვი. 20 რიცხვში ხვდებით მოკლედ აქ რა. კაი. კაი. ოღონდ პროსტო, ნუ ახლა სწორედ გამიგეთ რა. მომისმინე? ვერცად ვერც გაიქცევი, ვერც დაიმალებინ და ვერც მილიციით ვერავის ვერ შეაშინებ კიდე, გითხარი რა. დაჯექი რომ მანქანაში ვილაპარაკოთ, გეუნები. არსად არ ჩემი მოდი, სიტყვა შენგან მოდი, გადმოდი. გასაღები და მოდი, გადმოდი. ტოლი გადმოვალ და ცუდად გამომავალ ეხლა გეუნები დაჯექი. ჩემო ჯაბარ, მეც ერთხელ უკვე ჩავჯექი მანქანაში, ბოდიში და ჩემი ამომაყრფინე თავი სასაფლაოზე. დაჯექი ჯაბარ, დაჯექი. ეხლა ეს ბაგაჟნიკში შენ კიდე ერთს ვიტყვი ძმაო, ერთს ვიტყვი. 50 კაცი არ მიყურებდეს, მოგაჭრიდი მაგ თავს. კიდევ მუქარა ძმაო, კიდევ გეუნები, მე არ მაქვს ვალი არავისი და ნუ მტერი. თბილისში დანაშაულებრივი ჯგუფის ოთხი წევრი დავაკავეთ, რომლებიც მიმდინარე წლის თებერვლის თვეში მოქალაქეს გამოგონილი სახელებით გაესწნენ და ძალადობის მუქარით თავიანთი ახლობლის ვითომ და ვალი 1000 ამერიკული დოლარი მოსთხოვეს. თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში ისინი მოქალაქეს სიცოცხლის მოსპობით დაემუქრნენ. გამოძიება ჯგუფურად გამოძალვის ფაქტზე მიმდინარეობს.